ერთ-ერთი მუხლი რომელთან დაკავშირებითაც აქვს მათ პრეტენზია, მეხება ნარკოდანაშაულს, რომელსაც შეეხება ამნისტია მხოლოდ იმ შემთხვევაში, ამ ახალი კანონპროექტის მიხედვით, თუ პატიმარს წარსულში არ გააჩნია სხვა ნასამართლეობა. გარდა ამისა, აქციის მონაწილეები დღეს მოითხოვენ ფინანსური დანაშაულის გათვალისწინებასაც ამნისტიის ახალ პროექტში და ასევე მოითხოვენ იმას, რომ ეს შეეხოს, ამნისტია შეეხოს არასრულკოვნებს და ქალ პატიმრებს განურჩევლად იმისა, თუ რა დანაშაულისთვის ხედან ისინი და სხვადასხვა სახით ისინი როგორც ამბობენ, სხვადასხვა ფორმით შეიძლება გამოიხატებოდეს ეს ამნისტია, არამხოლოდ გათავისუფლებით, არამედ დანაშაულის შემცირებითაც. ამბობენ, რომ ამ ყველაფერს ისინი მოითხოვენ დღეს პარლამენტთან და მოითხოვენ ასევე შეხვედრას კანონპროექტის ავტორებთან და გვიდასტურებენ ასევე ინფორმაციას, რომ ამ მოთხოვნებით პატიმრებით საპატიმროებში შიმშილობას აგრძელებენ. მეორე მოსმენის თავზე გვაქვს სიტუაცია, რომ ამნისტია არ არის კარგად მომზადებული, ესე ვთქვა, და ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც უნდა ალბათ გარეთ იყოს, ვერ შეხვდება, ესე ვთქვა, ოჯახს. იმის გამო, რომ დათქმები გააკეთეს მეორე მოსმენის თავზე, მაგალითად, თუ ნარკოდანაშაულში ხამხილებული, ამნისტია არ შეგეხება, თუ მანამდე რაიმე სხვა ტიპის დანაშაული ჰქონდა, სასწაულს არ ნარკოდანაშაული ჰქონდა. 260-ის მე-6-ე მუხლი, რომელიც განსაკუთრებით დიდი ოდენობა, ძალიან ბევრი ადამიანი, უბრალო მომხმარებლები ამ მუხლით არიან და მათ მხოლოდ მე-4-ით შეუმსუბუქდებათ, სასჯელიაც ასევე ძალიან, ასე ვთქვათ, არ არის მისასალმებელი. მე ერთ-ერთი მოთხოვნა არის, რომ არასრულწლოვნებზე და ქალსჯავდებულებზე, ვიზეც არ ვცელდება ეს ამნისტია, როგორც მინიმუმ 1/4-ით შეუმსუბუქდეს სასჯელი. ჩვენ ინფორმაციით შიმშილობენ პატიმრები ბათუმის ციხეზე, შიმშილობენ მე-18 დაწესებულებაში, გლდანის მე-18 დაწესებულებაში და ასევე მე-5 დაწესებულებაში. სავარაუდოდ დაიწყება შიმშილობა ქუთაისის ციხეზე და ქსნის ციხეზე. უამრავი ადამიანი, ვისაც უნდა შეეხოს ეს ამნისტია, ნარკოდანაშაული არის, ეკონომიკური დანაშაული არის და ფინანსური, ანუ ყველაზე მეტი მსჯავრდებული ამ მუხლებით არის, ამ ადამიანებს ფიზიკურად არ ეხება ეს ამნისტია. როგორც მოისმინეთ, პატიმრების უფლებების დამცველები ამბობენ, რომ დღეს ქალთა ციხეში შიმშილობენ პატიმრები, ასევე შიმშილობენ ბათუმში და ანონსებენ, რომ შიმშილობა იქნება სხვა სასჯელახსულების დაწესებულებებში. დღეს 2 საათზე შეიკრიბებიან ისინი პარლამენტის შენობასთან, მოითხოვენ შეხვედრას ამ აქტის, ამნისტიის აქტის პროექტის ინიციატორებთან და ასევე მოითხოვენ ცვლილებას მასში, რადგან ამბობენ, რომ შერჩევითია ის მუხლები, რომელსაც ამნისტია ეხება ამ პროექტის მიხედვით. მე ვაყურებ შევახსენებ, რომ ორი მოსმენით არის დამტკიცებული უკვე ეს კანონპროექტი.